Așa se ჩვენ დავბრუნდით ეთერში და როგორც გითხარით გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ დავბრუნდებით შიდა პოლიტიკა ზურა ჯაფარიძე გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი იქნება ჩვენი პირველი სტუმარი ხოლო შემდეგ უკვე ხატია დეკანოიძე და ხათუნა სამნიძე შემოგვიერთებიან მიესალმებით ზურა ჯაფარიძეს გამარჯობა გამარჯობა მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ნუ პირველ რიგში ნუ დავიწყოთ უნებრივი თქვენი ახალი საიტით რომელიც თქვენ გაუშვით მონაჯი ხო, ნუ, მე პირდაპირ გეტყვიროთ, ცოტა რაღაც სკეპტიკურად უყურებ ამ ყველაფერს, არც სახელი მომწონს დიდად და ვერ ვხვდები ამ საიტით რა შეიძლება რომ გააკეთოს ოპოზიციამ და იქნება აი ამიხსნა მეც და ჩემს არა, მაგ საიტის მიზანი არ არის რომ რაღაცა ოპოზიცია გაძლიერდეს მაგითი ან ოპოზიციას ხვევი მოუტანოს მათ შორის ჩვენ ზოგადად ნეგატივის ხვევი მაიზანიც არ მოაქვს მაგ საიტის სხვა მიზანი და სხვა დანიშნულება მაგ საიტის და აი ეს ახსნათ რა კი კი ამ საიტის მიზანი არის რომ სისტემა როგორც მუშაობს ეს სისტემა არ დგას მარტო ღარიბაშოზე და კობახიძეზე და იმ ადამიანებზე რომლებიც წინა ხაზზე არიან და რომლებიც ჩანან და რომლებიც მეტყველებენ. სინამდვილეში სისტემა დგას უამრავ სხვა ადამიანზე, ვინც ყოველდღიურ რეჟიმში სხვადასხვა ტიპის დავალებებს ასრულებენ, ბნელ საქმეებს აკეთებენ, მათ შორის ამ დავალებების დიდი ნაწილი არის უსამართლო და ხშირ შემთხვევაში ასევე უკანონოც. და ამ საიტის მიზანი არის, რომ ამ ადამიანებმა გაიგონ, რომ ვერ დაიმალებიან, მათ სახელებს და გვარებს გამოვიტან საჯაროდ, ერთი, სამი მიზანი აქვს, ერთი საჯაროდ გამოტანა, მეორე ციფრულ ფორმატში შეუნახავთ შთამომავლობას და საბოლოო ჯამში ისტორია გადაწყვეტს მომავალში ჩვენ ვიყავით მართლები თუ ეგ ხალხი იყო მართლები ანუ ვინ ხალხი ანუ საშუალო რგოლის ადამიანები საშუალო და ქვედა რგოლის არა ყველაზე ქვედა დონეზეც კი ჩავართ ყველაზე ისეთ ადამიანებს გამოვიყავთ რომელსაც გონია რომ ამ საქმეს გააკეთებს და ვერავინ ვერ გაიგებს და სახლში წავა შულებს ჩაეხუტება დაიძინებს და არც მეზობელი არც ახლობელი არავის არ ეცოდინება ეს ასაკეთებს ხო მაგიტო არის რომ სიტყვაზე ვდებთ რიგით პოლიციელებს, რომლებიც დადიან სასამართლოში და ცრუჩვენებებს იძლევა. თუმცა ძალიან აშკარა არის, რომ ცრუჩვენება კიცებულებები გვაქვს, რომ ხალხს საბოლოოში კუდიანებზე ნადირობას ყოველთვის გამოსება. კუდიანებზე ნადირობა არ არის. არის იმ ადამიანების საჯაროდ გამოყვანა, მათი სახელების შენახვა და მათ შორის ამ ადამიანების დიდი ნაწილი გარბის მერე ქვეყნები, ხო, უამრავი შემთხვევა ვნახეთ პოლიციელებს, როგორც უვადო დანიშნული მოსამართლე რო გაიქცა, ხო? ხო, ჩვენ ვეცდებით ყველანაირად რომ ახლას მათ შორის გაქცევაში, ანუ იქ ვერ ჩავლენ და ვერ იტყვიან რომ მე იქ ვიღაცა მდევნი და იმათ ეცოდინება თუ სინამდვილეში ესენი სისტემის ნაწილი იყვნენ და ესენი მდევნილები არ არიან. მაგას ვაკეთებთ რა. გონია რომ სწორ საქმეს ვაკეთებ ძალიან და ისო რეაქცია არის ოცნებიდან და ლილუაშვილიც კი გამოდის და ჩვენზე იწყებს მონაჯიზე ლაპარაკს და გვემუქრება და შემდეგ ეგეც მეტყოლებს იმაზე რომ კივათ და სწორად დავარტყით, სადაც დავარტყით, ეს პროექტი გაგრძელდება და ყველას ყველას მივაგნებ და ყველას გამოვიყვან დიშუზე, ვინც არ გაჩერდება. ხო, მაგრამ ჩვენ გვახსოვს აი მაგალითად ეხა. რო იცოდე უფრო რო იცოდე, ანუ ჩვენ არ დავიწყეთ ამ საიტზე ძველი რაღაცეების ატარ. უამრავი რაღაც სატუეთა შეგვიდა ჩვენ თვით რომ ეხა ჩავთეთ წამზომი და დღიდან ვინც კიდე გააგრძელოს მაგის კეთებას, იმ ხალხს ყრით და ყრით მარტო ეგეთ ადამიანებს ამ საიტზე. ავიგე, მაგრამ გახსოვს ალბათ ჩვენ 2011-ში იყო თუ 2012-ში არ შეიძლება უკვე ხელისუფლება რომ შეიცვალა მერე იყო და რომ ეშლებოდეს. მაგრამ გახსოვს ასავალ დასავალმა გამოაქვეყნა სია. აა ვინც მუშაობდა საჯელახსოვის დაწესებულებაში. აი იმ კადრების მერე რას გაურცელდა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და მაშინ დიდი ამბავი იყო რომ ამ ადამიანებს რაღაც აცხადებ ფაქტობრივად ნადირობას, ხო, რაღაც ადამიანებს. სამიზნედ ხდი გამწარებული ადამიანები სამიზნედ ვერ გავხდეთ. ასეში ჩვენ ხვდებით სამიზნები, იმიტომ რომ ჩვენ ვეჯახებით ცალკე მთელ უსაფრთხოების ინფრასტრუქტურას, სუს, ჩვენ ვეჯახებით პოლიციას, ჩვენ ვეჯახებით საპატრიარქოს, ჩვენ ვეჯახებით კრიმინალურ სამყაროს. ჩვენ ვეჯახებით გამართულ, დაზეთილ, დაფინანსებულ სისტემას და თუ ვინმე ხდება სამიზნე ამ პროექტი, ჩვენ ხვდებით პროექტში სამიზნე. ჩვენ გვესხმიან ქუჩაში, ჩვენ გვიტყავენ თავზე, ჩვენ ბანაკებს არ ვებენ ქვებით, ჩვენ ვართ სამიზნეები. ჩვენ არავის არ ვესხმი და არ ვეხებით. ერთადერთი რაც შეგვიძლია ჩვენ და რაც გვაქვს, ჯერ არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება, რომელსაც ეხლა ნაბიჯნაბი ზღუდავენ. და სამას გამოვიყენოთ ბოლომდე. მეტი ჩვენ რამე ინსტრუმენტი არ აქვს, ჩვენ ვერავის თავზე ვერ დავესხმი და პროფესორს დავაკეთებ. საჯარო დღისშნაფელს გამოგვაქვს უბრალოდ უგულშერა მაგრამ არც ასავალ და ასავალ თვითონ არ დასხმია მაგრამ ესეა რომ გამოგვაქვს ასავალ და ასავალი იმსახურებოდა ხელისუფლების რუპორი იყო ძალაუფლება ვისიც იყო და ვისაც დაგეშავდა ასავალ და ასავალი ხალხს იმაზე მე აორგანიზებდნენ რბოს და უქსევდნენ და კი მეც ვიყავი ეგეთი ერთ-ერთი სამიზნე როცა ნაცრომოზრებაში ვიყავი 2013-2014 წლებში ასევე ქუჩაში ხვდებოდნენ და ფიზიკურად ვისწოდებოდნენ ქვებს გესროდნენ მანქანის საბურავის მიჭრიდან და შემდეგ ეგ არ არის ისაც ჩვენ ვაკეთებთ. ჩვენ არა ვართ, ჩვენ არ გვაქვს ძალაუფლება, ჩვენ რავის არ ვჭით და არაფერს არ ვიძახით მათ შორის ამ ხალხზე. ერთად რა ვიღაცა შეიძლება გადაწყვიტოს რომ გაუსწორდეს ქუჩაში.
მე არ ვიცი რა გადაწყო ჩვენ ეგეთი რამე მოწოდებაც კი არ ვიკეთებია ისინი უწოდებდნენ მაგისკენ და მაგისკენ ჩვენ არ მივდივართ ჩვენ ვთქვათ გამოგვაქვს დღის სინათლეზე რომ მეზობელმა და მეგობერმა და ეზოელმა და ყველა მიცოდეს რომ ეს ადამიანი რომელსაც კარგ სალამს აძლევდა ესე შეიძლება ცხოვრობს და რა ვიცი რომ მიდიახ ხოლმე რაღაც კრიმინალზე და კაი მეზობელი იყო რომ იძახენ რომ იცოდე რომ ეს ადამიანი სინამდვილეს ამით არის დაკავებული დადის სასამართლოში აძლევს სრულ ჩვენებას ან ჩართულია ანტიდასავალ კამპანიაში ღზავს რაღაცა დეზინფორმაციას და იგონებს რაღაც ისულელებს unda itsoden, itro es ari es qola es khalki ari sistemis natsil. Am khals qola sakmere ragatsa gasamartlebeli ro mera ukna zmao, ojakhi mqaws mera ukna zmao, seskhi mak, khod rav, chveni kitkhotsega, chven ra uknat, chven samkhoranashi tskhovo da chven chvilebi qos da agvina tskhovoba da asad gakts'e var vinda. Ke batono, magram nu sva opozitsiur partiebidan didat aseve ar moqva ragats dadebi chepase, magal tsai opozitsiur partiebidan ari am saidze vina itvirteba amas me arts'o da artselene arts'ots. Amas tqvets bordi porchi arian opozitsiu partiebis tsarmadgelebits arian medis tsarmadgelebits da arian samakhro sektoris tsarmadgelebits kho magram ay magalitat usheneseb losazreba ro amit plus kide uku shedegs kho ar miigeb miwiigebt anu es khalkhi pirikit upro ase vtkvat shemchvidrovdeba otsnebis irgule imitoro opozitsia anu sashvalo rgoli romeli zalyan didia sajaro sektori da inakhavs ro aga opozitsia mati mkhilebit შეიძლება მერე დაშჯით, რაც დაკავდეს და აქედან გამომდინარე ერთადერთი განაცხადება. აქედან გამომდინარე მათ გაუჩნდებათ განსა რომ ჯობია ისევ ეს ხელისუფლება იყოს, ვიდრე ვთქვათ ეს ოპოზიცია მოვიდეს, რომელიც ჩვენთვის შეიძლება გაუჩნდეს, მაგრამ მაგაზე მე არ ფიქრობ და ნაკლებად მადარდებს ეგ ამბავი სიმართლე გითხრათ, არავინ არის დაახმაროს შეიძლება უცნობი. ჩვენი მხრიდან, ვინც ამ პროექტში არის ჩართული და ვინც ბორჩი არის მათ შორის სიმპათიების მხრიდან, ეს არის ერთგვარი განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ ხო ხელისუფლება შეიძლება ამ ხალხთან ჩვენ საქმეს არ დავიჭერთ. ეს რო რაც ხდებოდა, ხელისუფლება იცვლებოდა და ვიღაცები იბარებდნენ მერე ამ სისტემას და მოირგებდნენ, მოაჯდებოდნენ და ძალაუფლების შენარჩუნებას იყენებდნენ როგორც ახლა ხდება. ხო, მან განაცხადი არის, რომ კი ეს ხალხი ვინც აქ მოხდება, წინასწარ ვაცხადოთ, რომ ახ ხალხთან ჩვენ საქმე არ ვიქნება. ჩვენ ამ სისტემას არ გადმოვიბარებთ, ამ სისტემის მართვას არ ვაპირებ და ამ სისტემის გამოყენებას იმის რომ მერე ძალაუფლება არ გაუშვათ ხელიდან დაავშდეთ და აღარ წავიდეთ. ხო, ანუ ამ ხალხს ეუბნები, რომ თქვენ უნდა იომოთ ოცნების შესანარჩუნებლად. თორე ჩვენ გაგყრით სამსახურიდან ან დაბჯით ძალიან მაგისტვის. ის ეს ხალხი არიან სისტემის ნაწილები და მაგას აგრა ჩვენ გვახსოვს ნაციონალურობის დროსაც სისტემის ნაწილი იყო ესეთი ხალხი. მე გადაიმარა ხო, მაგრამ არა, სწორად ვთქვა, მაგრამ არჩევნები 2012-ში არსებობს ინფორმაცია, ბევრ ასეთ სტრუქტურაში წააგო ნაციონალურობა, მე არჩევნებია. ეს ადამიანები, რომლებიც უსამართლობას და უკანონობას ჩადიან, მათ შორის არის დღეს წმენდენ მთელ განათლების სისტემას, თუკი ვინმე დარჩა კრიტიკულად განწყობილი, ყოლას რო უშვებენ მასწავლებს, მათ შორის მე საერთოდ მაგ ის იმედო ეს ხალხი ვინც ამაზე ხელს აწესს, აი ეს კომისიის წევრები, რომლებიც ამას აკეთებენ, მათ შორის არის ODR-ები, რომლებიც იგზავნიან და დავალებებიან. ეგენი რომ რაღაცაზე გონს მოიდეს და არც მინდა რომ მაგათ ეგენი ეგ ხალხი არის ხალხი რომელიც თუ დაინახეს რომ ქარი მიმართულებას იცვლის გადაბარგდებიან მეორე ბანაკში და ხო მაგას გულის ხო რომ მე შემდეგი ხელისუფლება იმათ მოირგებს და ამუშავებს თავის არ მინდა და ეგ უნდა დამთავრდეს და დავამთავრებთ რა გასაგებია მიზანი ეგეც არის ხო ნახოთ რა შედეგს გამოიღებს ეს კამპანია გეტყვი მარშია გეტყვი საიდან გაჩნდა იდეა და შემო უფრო გასაგები ანუ იდეა არ გაჩენილა იქიდან რომ ჩვენ ვიღაცებს რაღაცას ვერჩით იდეა გაჩნდა იქიდან რომ ამ წუთის მდგომარეობით ახლა უკვე ქართული ოცნების საარჩევნო მანქანა, რომელსაც სუსი მართავს, არის მოქოქილი ბოლომდე და მუშაობს. და ამ სუსის მუშაობის გამოვლენა, როგორ ხდება და როგორ მუშაობს ეს სუსი, არის ძალიან რთული. ოღონდ ეს არ არის მარტივი ამბავი. ანუ გამოვლენილი არის რაღაცა მექანიზმი, მათ შორის გოგაშვილმა გამოიტანა რაღაცები, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ამისი იდენტიფიცირება და დადოკუმენტირება არის საკმაოდ რთული. ამ ჩვენ ფიქრობთ რა შეიძლება მას დაუპირისპირონ დრო ოპოზიციური პარტიები ძირითადად და მათ შორის სადამკვირვებლო მისიებიც რომლებიც სტანდარტული რაღაც მეთოდოლოგიით მუშაობენ ჩამოდიან რაღაც პროცესებს აკვირდებიან და მე ანგარიშებს წერენ ისინი აკვირდებიან მეტწილად უფრო აკვირდებიან არჩევნების დღეს ჩვენ რასაც ვამბობთ და რაზეც დავითახმეთ უკვე არაერთი ოპოზიციური პარტია არის ის რომ სინამდვილეში არჩევნები ყალდება უკვე დღეს ეხა უკვე თითოეულ ოლქში სუსის წარმომადგენელი, რესურსცენტრის წარმომადგენელი, პარტიული წარმომადგენელი ქართული ოცნების და კრიმინალური სამყაროს ვიღაც ავტორიტეტი, იქ უკვე ალაგებენ არჩევნებს, ალაგებენ იმით, რომ თითოეულ ადამიანზე იქ ოლქში აგროვებენ მონაცემებს, ვის რა ჭირდება, ვის რა გაჭირდება, გაჭირდება შეგულს რაღაც არის. შენ ხარ ცხოვრობ აქ და ჩამორთმეული გაქვს მართვის მოწოდა. ხო, შენზე ინფორმაცია უკვე შეგროვებულია, ვიდი სადღაც და მე შემოგთავაზებენ შენთან ბარტესო დაგიბრუნებს მართვის მოწობას, სამაგიეროდ დაგიორგანიზე ამდენი ხმა. შენ გაიგესო შენი შვილი, შენ შვილს უწევ სავალდებულო სამხედრო
სამსახური მოდიან, შენთან და გეუბნებიან თუ არ გინდა რომ შენი შვილი ხა წავიყვანოთ, შენ გაუკეთეთ იმას გადავადებას და მოდი შენ მოიგროვე ამდენი ხმა. გაიგეს რომ ვიღაცას იქ აქვს პირობით და ეგეთები ბევრი არის რაღაცათა სისულელის გამო. მიდიან დეუნებიან მოგიხსნი პირობით, გაგინახე რომ პირობით. გაიგეს რომ ვიღაც ოჯახში ვიღაცას ის ციხეში ეუბნებიან გამოუშვებთ იმას ან გაუნახე რომ თვადაც და ამის გამო დაგიორგანიზებს. ასე მუშაობდა ნაციონალური ძროვის დროსაც ეს. ეს არის ჭყახსოვს კი ბატონო. ნაციონალური ძროვის დროსაც შეიძლება ეგრე მუშაობდა შემოშორდა ამათ გადმოიბარეს. ვიღაცები ამობერეში. ანი წარმოგიდგენია რომ დასრულდა და ამ დახვეწა მე პირადად ნაკლებად მადევდებს ვინოდი საკეთო. ყველა აჯდა ამ სისტემას და ყველა ამ სისტემას იყო ახალი სასიკეთო. ახალი სისტემა არ მოაჯდება როგორ გონია. მე არ მინდა რომ მოაჯდეს და მაგას ვიზახი რომ ერთი რომ მე მინდა რომ ამ სისტემას ხელი შეუშალო მუშაობაში და ამის ერთადერთი ბერკეტი რაც მაქვს არის ის რომ ეს ყველაფერი გამოიტანო საჯაროდ, მათ შორის გამოიტანო სახელები, გვარები და რაღაცები. ეს არის მიზანი და მეორე განაცხადი არის კი ჩვენი მხრიდან რომ ამ ხალხთან, ამ სისტემას ჩვენ არ გადმოვიბარებთ და ამ ხალხთან, ვინც კიდე უარს არ ამბობს ამას და დღესაც მაგითერი დაკავებული, ქვედარგოლის ადამიანთანაც კი ჩვენ საქმეს არ დავიჭერთ. შესაბამისად, ამ სისტემას ვერ გადმოვიბარებთ, არ გადმოვიბარებთ. ეს არის დასაშლელი აბურავი. ოპოზიციაში არსებობს ასეთ მოსაზრე, ასეთი განცხადებები ხშირად, რომ იცი რა უნდა იცოდნენ საჯაროს სექტორის ადამიანებმა, რომ ჩვენ მათ არ შევეხებით, რომ სახელმწიფოებში მოვალ. ეგ არის პოპულიზმი. ხო, ანუ რომ მათი ლოიალობა მოიპოვონ. ამ სტრატეგია თქვენთვის მიუღებელია. არ მიყვარს პოპულიზმი, არასოდეს დაკავებულო პოპულიზმი და არც ახალად ჩემი მიზანი პოპულიზმი ვიღაცებს თავი მოვაწონო. საჯარო სექტორში ხარ თუ კერძო სექტორში სადა ხარ, არსებობს რაღაცა კეთილი სინდისერების მინიმალური რაღაცა ეს ზღვარი. ხო, იმაში რომ მიდიხარ, პოლიციელი რო ქვია და ეგ პროფესია რო აირჩიე და სასამართლოში რომ მიდიხარ და ზუსტად დრო იცი, აი ზუსტად დრო იცი რომ იტყუები. მარა დაგავალეს და მიდიხარ და აკეთებ ინიტრო სისტემის ნაწილი ხარ. ხო შეიძლება და თქვა რომ ცდებოდეთ და ვიღაცა უსამართლოდ აკვირდოთ იქ. არ იტყუებოდეს მაგალითად. კაი, ჯერეთი გეტყვი როგორ ვაკეთებ. გეტყვი როგორ აკეთებ, როგორ ვაკეთებ ამ. ჯერეთი ვაკეთებთ ისე რომ ამას მე არ წყვეთ კიდე გავიმეორე. გუში მაგალითად საღამოს იყო ბოდის თომა, სადაც 30-ზე მეტი ადამიანი იყო, მაგრამ ჯამში იქიდან სულ რამდენიმე აიტვირთა დღეს, იმიტომ რომ მაგის გამო სწორედ რომ ვიღაცებზე დადასტურებულად ვერ ამობდით რაღაცებს და ქონდა სიტყვაზე ერთი წყარო იყო მარტო და მეტი წყარო არ ქონდა, ამოყარეთ ვიღაცები, რომელზეც მე ეჭარ მეპარება რომ ყველა ასაღრელია, მაგრამ იმის გამო რომ ეგეთ იყო, არ იმას ქონდა. სადაც გვაქვს ორი წყარო, სამი წყარო, სადაც გვაქვს გაკონტკისებულებები, იქ ვიღებთ მარტო ეგეთ გადაწყვეტილებას. ეს ერთი მეორე кейსები არის მე რა მაგალითად ჩემი кейსის გამო პოლიციელები არ აგვიტვირთია იმის გამო რომ მე მეხება და არ მინდა რომ იმას ახმა კონდეს რომ რაღაცა პირადი შუმიზება მომოძრავოს მაგრამ მაგალითად ნიკას შემთხვევაში მოსეს შემთხვევაში ავტვირთეთ სადაც кейსი არის სადაც ერთად გაგვიტაცეს მაგრამ ჩემი რო ჩემთანაც თავი დაარო მოსიაშული გაიტაცა სპეციალზმა უტყეს ცემეს ერთი საათი აყურყუტეს ეზოში მერე გამოძიებაზე თქვენს რომ იქ არც ერთი კამერა არ მუშაობდაო და გავაგზავნეთ ექსპერტიზაზე და ვერავინ ვერ დაადგინეს თუმე ვინ უტყა მაშოთ რამდენიმე სპეცრაზმელი უტყავდა მათ შორის ხელკეტებსაც და სამაგიეროდ იქით დააჯარიმეს ორი პოლიციელის სულჩვენებით 2500 ლარი და ჩვენ მივიტანეთ ყველა ჩანაწერები რაც კი არსებობს მათ შორის ორი საქმე იყო ერთ საგამოძიებო სამსახური იძებდა მეორეს პროკურატურა იუტანის ჩანაწერები სადაც ჩანს რომ ეს პოლიციები საერთო ტერიტორიაზე არ არიან. ანუ რასაც წვევიან ყველაფერი ზღაპარია. იმიტომ ყველა რაკურსით გადაღებული, ყველა კადრი გვაქვს სადაც ჩანს რომ იქ საერთოდ არ არიან. რასაც წვევიან არის ზღაპარი. ჩანს ლაპარაკში რომ ტყუილს წვევიან, იმიტომ არ იციან სინამდვილეში რა ხდებოდა, იმიტომ იქ ვიყავით. ჩვენს გარდა კიდევ უამრავი ხალხი იყო და ყველამ ნახა რა ხდებოდა. გონზერ არის, მაგრამ სამაგიეროდ მოსამართლე იძახის რომ მე პოლიციელების მჯერა და არაფერი სხვა არც კამერების მჯერა არც არაფერი, იმიტომ რომ პოლიციელი საერთოდ ეგეთი პროფესია რომ თვალი აქვს შეჩეული და კრიმინალს კარგად ადგენს. დაახლოებით ეგეთ ბოდვას წერენ ხოლმე არგუმენტაციაში. რაზეც მათ შორის სწავლის სასამართლოს სასამართლოს რეკომენდაციებიც არსებობს რომ არ შეიძლება მარტო პოლიციელების ჩვენებებით უნდა დასაჯო. მაგრამ ეს სისტემა გვაქვს და ჯია. ხო, ეგეთი кейსები არის. ანუ ეგეთი შემთხვევები არის, სადაც ძალიან ცალსახა არის ყველაფერი, მაგრამ მაგასაც თუ თავი დავანებოთ, ამ საიძე არის ეგეთი ფუნქციონალი ჩაშენებული, თითოეულ ადამიანს რომელიც იქ მოხდება, თუ მართლა გუწყვეტა ჯერა თავის სიმართლეს, შეიძლება გაასაჩიროს ეს გადაწყვეტილება, თუ გაასაჩიროს და მოვა და აგვიხსნისო სინამდვილეში ის არ უნდა მოხდილიყო და შეხება არ ქონდა ყველა ჩვენ ვიტყუებით. წინასწარ გაცხადებული არაერთი გავაცხადა. საჯაროდ მოვიხდით ბოდიშს, ყველა დავდგებით, ბოდიშს მოვხდით ამ ადამიანს, ბორომდე გავათეთრებ და საიტიანს მოვხდით ცხადი. თუ ვინმე მაგას გამოიყენებს, შეიძლება თარცეს არ გამოიყენებს, რომ ყველა მიცის რა ადამიანი ადამიანატურთეთ. ალბათ 20-მდე იქნება ახლა ორატურთვაზე. ხო, თქვენ ახსენეთ ლილოვაშვილის განცხადება და ან ისაუბრა რომ შეიძლება რაღაც საქმეც კი აღიძრას, იმიტომ პირადი მონაცემების გამჟღავნება და ასე შეიძლება. არანაირი პირადი მონაცემები საჯარო წყაროებში ვეძებთ ყველაფერს და საჯარო წყაროებით ხოლმე ყველაფერს. არავის პირადი ნომერი იქადებს. არის მარტო ფოტოები, რომელსაც ვეძებთ ხოლმე და პოულობთ, იმიტომ ბაზები არის ასევე საჯაროდ და არის ინფორმაცია მოკლე დადებული ჩემი მოძიებული. ეგ არის და არანაირი პირადი მონაცემები კარგი მისამართი არ არის, რომ ვიღაცა მიუქსიოთ და რაღაცა არაფერი ეგეთი კარიდე. არ ვართ ეგ ხალხი.
გასაგებია და ზოგადად ახლა პოლიტიკურ საკითხებზეც რომ ვისაუბროთ ჩვენ ინტერვიუს ბოლოს ახალი მოთამაშე გამოჩნდა პრეზიდენტის სახით შეიძლება ითქვას პოლიტიკაში აქამდე ის თვითონ პოლიტიკაში არ ერეოდა იყო ცოტაზევით როგორც თვითონ ერთხელ თქვა და იყო დაკავებული რაღაც თვითონ მხარეების შერიგებით და ასე შემდეგ გვახსოვს ეს პროცესი მაგრამ დღეს ის ქართულ მოძებამ ფაქტობრივად ოპოზიციის რიგებში opoziției მირიყა, ასე ვთქვათ, პირდაპირ ნაციონალს ეძახის მას, ამერიკის აგენტს ეძახიან, და ასე შემდეგ და დღეს კობახიძემ თქვა, რომ რაღაც გაერთიანება შეიძლება გაეშეიქმნას, ხაზარა უბრალოდ გახარია, ლომჯარია სალმე ზურაბიშვილი, ასე. თქვენ რამდენად წარმოგიდგენიათ და როგორ ხედავთ მის როლს ოპოზიციურ ბრძოლაში, ასე ვთქვათ. აუ, ზოგადად ვიტყვი ჩემი დამოკიდებულება, როგორია სალმე ზურაბიშვილის ან ბევრი რაღაცები, რაც ბოლო პერიოდში უსაუბრია ბრიფინგებზე, არის სული სიმართლე. მე რო ხელს მოვაწერდი ეგეთ სიმართლები ბევრი უთხოვს ბოლო პერიოდში. მე არ შეხედა პრობლემას არის ორი რამე, ერთი ზებელჯემი და ბევრჯემი საუბრი, ერთი არის ის, რომ მანამ სანამ ზურაბიშვილი ქვეყანაში არსებულ სიტუაციას, მათ შორის იმ პრობლემებზე, რომელსაც თვითონ თვლის ხოლმე და ძირითადად ჩამონათვალი, რომელსაც საკეთებს ხოლმე უკავშირდება საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესში შექმნილ პრობლემებს. პასუხისმგებლობას ამ პრობლემებს კიდებს თავიდან ბოლომდე მარტო ღარიბაშვილს და კობახიძეს. მანამდე მე ვერ ხედავ მასში ბოლომდე გულწრფელობას და ამიტომ მაქვს სკეპტიკური დამოკიდებულება. მე არ მჯერ ივანიშვილს არ დაარტყამს პირდაპირ. ხო, იმიტომ ეგ არის სიმართლე. სიმართლე არის ის, რომ ღარიბაშვილი და კობახიძე არ არიან ამ ქვეყანაში გადაწყვეტილების მიღების პირები. და განა ვინც არის გადაწყვეტილების მიღების პირი, იმას პასუხისმგებლობა თქვენა თუ არა. ნაწილობრივ მაინც უნდა დააკისოს, მაგრამ არას არაკეთებს, ანუ სულაც ხატავს ისე თითქოს რომ ჩვენ გვაქვს რაღაცა პრობლემები ევროინტეგრაციის გზაზე, სასამართლოში არ ჩაატარეს რაღაცა რეფორმები, საარჩევნო სისტემაში რაღაცები არ შეცვალეს, იქ ეს გააკეთეს, აქ ეს არ გააკეთეს, აქ ეს პირიქით ცუდად გააკეთეს და რაღაცები გააფუჭეს, სული კანონი და ეგეთი რაღაცეები, მაგრამ ეს ყველაფერი თითქოს რაღაცა ღარიბაშვილის და კობახიძის გადაწყვეტება და პასუხისმგებლობა მარტო. მე მაგის არ მჯერა. მე არ მჯერა, არა პრეზიდენტს ხო არ შეუძლია რაღაც ეხლა მტკიცებულებები წარმოადგინოს. არ შეიძლება მაგას მტკიცებულები. უბრალოდ პოლიტიკური განცხადება უნდა გააკეთოს. არ შეიძლება მაგას მტკიცებულები, მაგრამ რამდენად სერიოზული იქნება პრეზიდენტის სამსახური და ძალიან დამაჯერებელი იქნება. აი მაგას უფრო მეტად დამაჯერებელი იქნება, მაგრამ მეორე პრობლემაც არის. გარდა ამ განცხადებებისა, პროცესებს თუ შეხედავ, სხვა ტიპის პრობლემებს გარდა ეხა ბოლო პერიოდისა, როცა ვეტოებს ამის იმაზე, მაინც და მაინც არ ქმნიდა, ხო? ანუ მაგალითად იუსტიციის უმაღლეს საბჭო იყო თუ უზენაეს სასამართლო იყო თუ სადაც მოკლედ სადაც პრეზიდენტის კომპანია ეროვნული ბანკის მართველი საბჭო იყო, ხო? ნონა ყენიშვილი ეს მეხوار წარმოადგენია, მისი წარმოადგენია, სულ ახლახანს წარმოადგენია, ხო? სადაც კი პრეზიდენტის კომპეტენცია იყო, ყველგან თამაშობდა საბოლოო ჯამში ოცნების თამარს, ან იმ კანდიდატურებს წარადგენდა, რომელიც ოცნების მისაღები კანდიდატურები იყო, ხო? აი ნონა ყენიშვილს რა უნდა ეროვნულ ბანკში იცნობ რომ აღენიშნოს. მე რამეგია პირადად არ ვიცი. ხო, მე ვიცნობ, რომ პარლამენტში ვიყავი ერთად და არაფერი ეროვნულ ბანკთან ისე არ ჩაულებ მოაღენიშნოს, რა ვიცი, როგორც მიარჩანულია იმასთან, შუმერულთან. ანუ ძალიან სასაცილო და კომიკური სიტუაცია ხო და რატო აკეთებდა ამას, იქ რატო არ ქვია პრობლემას, ხო? ეგ არის კითხვები, რომელიც ბუნებრივად მაქვს. ის რო ის ახლა რაღაცა ქართულ პოლიტიკაში ჩაერევა იმ გაგებით, რომ გახდება პოლიტიკური ლიდერი და რაღაც არ ვიცი პარტია შექმნის ან რომელიღაცას პარტიასთან გაერთიანება რაღაც მე მაგისი ნაკლებად მჯერა. პოლიტიკაში ეს ხაც არის, გავლენას ეხლაც ახდენს ნებისმიერი მისი ბრიფინგი. პრეზიდენტის სტატუსი აქვს ბოლოს და ბოლოს, ნებისმიერი მისი ბრიფინგი ძალიან რეზონანსულია და საზოგადოებაზე გავლენა აქვს და ასე შემდეგ გავლენას ახდენს პოლიტიკაზე, მაგრამ თუ საუბარია რომ ის რაღაც აქტიური პოლიტიკოსი გახდეს და პარტია შექმნას ან რომელიღაც პარტიას გაუერთიანდეს, ნუ მე მაგსაკი სკეპტიკულად ვიყურებ. მე უფრო მჯერა რომ ამ საპრეზიდენტო ვადას ჩაამთავრებს, როგორც ჩაამთავრებს, ესე ჩაამთავრებს, ეცდება რომ ეს რაღაცა იმიჯი ბოლომდე გაიმყაროს, რომ ის არის რაღაც ის იყო პრეზიდენტი, პირდაპირ არჩეული ბოლო პრეზიდენტი, რომელიც ბოლომდე იბრძოდა რაღაც ამ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის და მაგ იმიჯით დაასრულებს შემიძლია პოლიტიკურ მოღვაწეობას. ამიტომ ყველა ეს საუბრები ვიღაცასთან გაერთიანდება, გამოერთიანდება რაღაცა, ნაკლებად ჯერ ხა შეგო ვიღაცა საჯარო საბოლოოში ხარი და უჭიროს, მაგრამ ის რა თვითონ გახდეს ლიდერი მე ეჭება. ა ბოლო კითხვა მექნება. და ერთადერთი ვერსია როცა შემდეგ წარმოვიდგინო ბარემ ამასაც იტყვი არის ის რომ თუ ის იქნება რაღაცა არ ვიცი აღიარებული რაღაცა პოლიტიკური პარტიების მიერ როგორც რაღაცა ლიდერი და მას შეთავაზებენ პრემიერობის კანდიდატობას და რაღაცა მაქსოუსით თუ დაინახა კიდე შანსი რომ შეიძლება მართლა პრემიერი გახდეს, ონდე ყველაფერი ჩემს ზღაპარი, მაგ შემთხვევაში შეგათო. ზღაპარი რატომ?
Ar ver moxteba, ar ar egmotsemuloba ro egiktses es opozitsis lidera da premierobis kandidata da. Sva shemtkhovashe kha prezidentat nanqopi Salome Zurabishvili me kargat arvisnob, mara nu dasats vitsnob, zalyan meecheba ro ekha imas parlamentshi mokhodavlo da parlamentshi jdoma. A anjera magis. Kho, esa tkma unda da bolo kitkva, khelisupruleba ambobs rom opozitsias ar unda mi kandidati statusi ro miigos. Kuqanam radgan itsian ro gavimarjvebt shemdeg archevnebshi. Ra spikrovt am temas? Egi setve tqulia rogorc meore ro tu kandidati status mogtsemnen da. Khelisuplebis archevnebshi gavimarjvebis shansi izrdeba tu arizrdeba. Sheileba gaizardos, tuntsa is ro ragatsa egi ikneba kritikuli ambavioa es tu esa mokhta davikseba davigobet magisini amjera. Am khaganash zogadat erti rame aris ro pozitivuli ragatsebi adamianebs naklebad akhsos ditkhans. Amito magas vize tu statusul ikneba, magzemi, gagzeli, gagzeli, ca tot așa, da, magismere, haos, da, obrundeba, igio probleme, raportul țari, robul țari, inflația, samu șaua dirbis problema, garbis, haos, tipul ikneba, așa, da, magto sa istar problem, zan stafa, da, obrundeba, nu, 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 ara uarit soi cos sacratorul este amchal amchal este musafirul bas magans cu bas așa ușu zarape ce în covet scundul lor da salut te europa magazinul asta e bine vadlo bătide zurab japaride vadlo bătide ce în istorie gîrci mi-a tăiat ușu cu lebis lideri